თუ ავტომობილის შეძენას ფიქრობთ, დღეს რამდენიმე შესაძლებლობაზე გიყვებით. შეარჩიე ავტომობილი სასუებ პლატფორმაზე, საიტებზე, კერძო პირთან ან ავტობაზრობაზე, მოკლედ ნებისმიერ ადგილას, სადაც გსურს. მოგმართე დაფინანსებისთვის და მიიღე ავტომობილის ღირებულების 90%-მდე ზუსტად ერთ საათში. ეს სტანდარტული ავტოლიზინგია. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ მანქანა უცხოეთშია, იმპორტს გთავაზობთ, რისთვისაც თანამონაწილეობის სახით მხოლოდ 5% დაგჭირდება, ხოლო ლიზინგის გადასახადის გადახდას მას შემდეგ დაიწყებ, რაც ავტომობილი საქართველოში ჩამოვა. თუ ახალი ავტომობილის შეძენას ფიქრობთ, საქართველოში არსებულ ყველა ავტოცენტრთან საუკეთესო შეთავაზებებით ვთანამშრომლობთ. ლიზინგით მარტივად გაიყვან და ჩაანაცვლებ ავტომობილს. ასევე განაახლებ კომპანიის ავტოპარკს. ცნობისთვის ისეთი საინტერესო შეთავაზებაც გვაქვს, როგორიცაა ტრეიდინი, რაც შენი ავტომობილის მოყვანას, შეფასებას, ჩვენთვის ჩაბარებას და ახალი სასურველი ავტომობილის დაფინანსებას გულისხმობს, თანაც ერთ დღეში. შესაბამისად, ავტოლიზინგი მარტივი გადაწყვეტილებაა.